ხალხნო. ქრისტე ქრისტე აღსდგა. ჭეშმარიტად აღსდგა. გილოცავთ. აღდგომის ბრწყინვალე დღესასწაულს. მე ხმა ისევ ისეთი მაქვს, ისევ ხრიკინებ ხალხნო. გილოცავთ. აღდგომის ბრწყინვალე დღესასწაულს. იხარეთ, იმრავლეთ, იბედნიერეთ და უფალი იყოს თქვენი შემწე. მრავალს დაესწარით. სუფრით არ მოვედით ხალხნო. შედი გადია ჩვენ სახლში და ძლივს მოვახერხეთ ის, რა ქვია, მოსვლა. ეხლაც თუ არავინ შემოგვივიდა, რა ვიცი. ძლივს მოვახერხეთ სტუმრები მიდიან და მოდიან. ეგრე არის ხოლმე აღდგომაზეც და ახალ წელზეც. სულ ისა გვაქვს, რა ქვია. შედი გამოდი, შედი გამოდი, შედი გამოდი, შედი გამოდი. ეგრე გვაქვს სულ. ხო და ძლივს მოვახერხეთ ეხლა ამ წუთში მოვრჩი მილაგებას, მისუფთავებას და მოვედი თქვენთან. და აი ჭადები მაქვს კიდე გამოსაცხობი ხალხო, იმდენი სტუმარი შედის გადის, რომ ჭადი ვეღარ მოვახერხე გამოცხობა. როგორ ხართ? როგორ გიკითხოთ? რა ხდება თქვენსკენ კარგი და ახალი? ეხლა ჩავსთევით ტელევიზორი. რაღაცას უყურებდით ხალხო, რა ვინები არიან, იუთუბერები არიან რა ვიცი მე ირანელები არიან მე მგონი ვიღაცები. ხალხო. ერთი ცოლი ხო ყავს, ორი ცოლი ყავს კაცს. ბიჭია რა. ბიჭია რა, ახალგაზრდა კაცია. ხო და მოუვარდება ხოლმე ერთ-ერთი ცოლი. იმას შვილები არ ყავს. იმასთან არ ყავს შვილები. ცოლია თუ ვინ არის, რა ვიცი, მძიმე, ხო და არ ვიცი პრინციპში ვინ არის. მოუვარდება ხოლმე. ვაიმე. მოუვარდება ხოლმე ხალხო და იმას აშვება რა ქვია. ამ ქალს, ცოლს ურტყამს, ოპერატორს ვინც იღებს იმასაც ურტყამს, თვითონ ამ კაცსაც ურტყამს. მაგარი ნერვები აქვს მაგ კაცს. ძალიან მაგარი ნერვები აქვს. მე მე არ სადა მაგ ეგეთი ნერვები ხო მკრავდი ისე ხელს მე რომ მაგის ადგილზე ვიყო ისე მკრავდი ხელს მივაკეთებდი კედელზე. სადა მაგ მაგათი ნერვები, ეგეთები ნერვები. წადი წყალდალიე დედი, ისე მკრავდი ხელს რომ მივახეთქებდი კედელზე. მაგარი ნერვები აქვს. წავალ წყალს მოვიტან თორე ხმა არა მაქვს. ხალხო, იმნაირი ნერვები აქვს, რომ ნუ არ ვიცი რა, მაგნაირი მადლობა უფალს რანაირი ნერვები აქვს. დედა რომ მოუვარდება, ურტყამთ, ლეწავს, მტვრამტვრებს, ყველაფერს, ჯერ იქ რა აქვთ, არაფერი არ აქვთ. საერთოდ იატაკზე აკეთებენ ყველაფერს, მაგრამ დედა რას უშვრება ცოლს? რო წაწვდება, ხო? ოჯა დედაჩემს მოწონს მაგათი ყურება. დედა ფრონტიაო სულ იძახის. და ჩვენც უყურებთ ძალაუნებურად. ჩვენც უყურებთ ძალაუნებურად იმას. ხო, რა ვიცი მე მაგარი ნერვები აქვს. იმ კაცს. ისეთი ნერვები აქვს, მადლობა იმას, რა ქვია, უფალს, რომ მაგნაირი ნერვები თუ რომ გქონდეს. აი, ემნაირი ნერვები რომ გქონდეს არ ვიცი. ვაიმე, ცოტა ხანში მე გამოვდივარ წყობილებიდან. წყობიდან გამოვდივარ ხოლმე რომ უყურებ. მე თვითონ ხალხო, მე თვითონ გამოვდივარ წყობიდან. ხან წამალს ასმევენ, ხან იმას ასმევენ. ნემსს უკეთებენ. წყობა ცოტა ვერ არის. ის არის, რა ქვია, დაულაგებელია ცოტა ვერ არის. აი, არა, ფსიქიურად აშლილია რა. ფსიქიური აშლილობა აქვს რა. ფსიქიურად შაშლილია ხალხნო. აშლილი ხო შეიძლება ავადმყოფია და რაღაცა აქვს, მაგრამ ნერვებს რომ მოგივარდება ესე ვიღაცა და ნერვებს გიშლის, ეგ რანაირად შეიძლება არ მიახეთქო მართლა კედელზე. შემოარტყორცნო ესე პირდაპირ. მართლა სერიოზული ვერ არის რა ის ქალი მართლა. აღარ ეშვებათ რა. რო შემოუვარდებათ ხო ხუთში. ქათმებსაც შეუვარდა იმ დღეს, ქათმები ყავთ რამოდენიმე ცალი და ქათმებს შეუვარდა კი რა, ქათმები დახოცა. ოპერატორთან რაღა უნდა იქ ვერ გავიგე. ოპერატორს რაღაცე ურტყამს. ცოცხი. რაღაცა გაფრიგინებული ცოცხები აყვენ. იცოცხლებს. გახროკილი კრეჭის ჭხი ცოცხები რო ხარ ხო ეზოს საგველი, ეგ ცოცხები აქვს ზუსტად. იმას რო გადაუხვიადებს ხოლმე ზურგში. ამნაირი არაფერი მე ვიდეოში რაღაცას რეცხავს ეს კაცი რეცხავდა და იმნაირი ჩასხო ზურგში ეს ისა რა ქვია ცოცხი ხალხო რომ მე მეგონა გააყრევინა ისინი თქო თირკმელები თქო. მე მეტკინა იმის მაგივრად. იმის მაგივრად მე მეტკინა ხალხო ზურგი. წეღანა იმხელა ქვა იყო იქ კაცმა და გაუფქანა იმასქან და არ არ მოხვდა? გადახდა. უკვე ამოუვიდა ყელში რა. ამოიყვანა უკვე ხელში წყობიდან გამოიყვანა ადამიანი და აბა როგორია ვიღაცა რომ მოგივარდება და გიტყამს. ხო, ზურგთან აზრი რაც კი არა. გიტყამს და გირახუნებს. ხალხო, მე თუ ხმა არ მომივიდა, მომიწევს რომ ექიმთან წავიდე. თორე კლახად არის უკვე საქმე. რამდენი დღე დარჩა? მე რა ვიცი. რამდენი დღე გაქვს? არ ვიცი, რა ვიცი მე. წესით 5 ან 7 დღე უნდაო რომ მოიხსნასო ის ისაო რა ქვია. ყელის ტკივილი. ყელის ტკივილიო და რა ვიცი მე. შენ გტკივა ყელი ეხლა? ტკივა ხო. კიდე ისე გტკივა როგორც ხო, ტკივა ისევე. გეძაბება რო ლაპარაკობ და იმიტო დედა. მერავე არ ვიცი რა არის ესეთი მე არაფერი ვიცი. რატო უზიან ამნაირად აი ყელში. წითელი ხო მაინც არ მაქვს ყელი? ხო, ისე აღარა გაქვს, მაგრამ მაინც გაქვს. არ ვიცი, მე ალბათ ხმაც მოვა, რა ვიცი მე. თუ არა და მე წასვლა მომიწევს ექიმთან, აბა რა გავაკეთო? ესე ხო არ ვიქნები სულ? საშინელი ამინდი გვაქვს. ამინდი გარეთ. წვიმა, წვიმაც არის, ქარიც არის. არ ვიცი ხვალე რა ამინდი იქნება, რა უნდა გავაკეთოთ, არ ვიცი. საფლავზე გვინდა გადასვლა? ალბათ ვერ გადავალთ ესეთი ამინდი თუ იქნა, რაც ხვალ ესეთ ამინდში რა აზრი აქვს? სანდლებს მაინც ვერ აანთებდა. მე კიდე რო წავიდე და იმას აქვნა ესე წვიმაში დავსველდე, შემიბრუნდება ისევე. მე მგონი გრიპი გამომდის. ხმაც მოგივა დედი. გუშინ იმ დღეს უფრო სხვანაირი ის ქონდა გაცინება. ეხლა უფრო სხვანაირი ქონდა დღეს. შენი ხმით გაიცინე. რა ვიცი მე ხრიგინებ ძველი ტრაქტორივით მართლა რა. საშინელება რა. ეს მე რამდენად ჩაუვარდა კაცო ახლა კი არა. სულ ასე უვარდება. თუ გაცივდა ვსიო. ბრაგა ბრუგი არის რა ამბავი ბრაგა. ბრაგა ბრუგია რა ამბავია. რა არის ვინ გრევით თუ მტერი შემოგვესია. ვილეწებით აქ წვიმაში. ხო და ომიკრონმა მოსპოება უშვია იმის ყელი რა. და უსუსტა ყელი. ოდნავაც რო ყელი არ ტკივდეს, ხმა მეცვლება. ხო. აი ოდანავ რო ამტკივდეს. სიმშრალე რო ლაპარაკობ გიორგი, რო ვერ ლაპარაკობ, ყელი გიშლება დედა. ხო? ყელი გიშლება, ხო, რო ვერ ლაპარაკობ. რო იძაბები იმან იცის. არ ვიცი რა, როდემდე უნდა გქონდეს ესე მე აღარ ვიცი. რაღაცა ბალბაო რა მასწავლე ეს გიორგი? ხო, ბალბაო რაღაცა. მოგესალმებით ჩემო თბილო ადამიანო. რაღაც ის არის აქ მცენარე. ბალბა. ის ხო არა რა ქვია, აი მრგვალი ფოთლები რო აქვს ასე. ეგ არა. არა აქვს მრგვალი ფოთლები. ბალახია რაღაცა ვარდისფერი ყვავილი აქვს. მაგასაც აქვს ყვავილი დედა, ვარდისფერი. რასა? მაგ ბალბას. ეგ სახლის ბალბა რო არის, ეგ არის შხამი. არა, სახლის ბალბაზე კი არ ვიძახი. აი გარეთ ის რო არის ბალახი, მოლოქს რო ეძახით ჩვენ, მაგასაც არა, აქ ეგ მოლოქი არ არის, ეგ ბალბა არ არის. სხვა არის ბალბა. ვარდისფერი ყვავილია, ესე დიდი ხე რო აქვს და იმაზე იკეთებს ყვავილს. ხო და დიდი ხე რო ესდება მაგას. არა აქვს მერე მრგვალი ფოთლები. მე რა ვიცი, შეიძლება ეგ არის, რა ვიცი მე და არა აქვს მრგვალი ფოთლები. იქნება მითხრას რა ყვავილია კაცო. ვა. შენ რო ჩაწერე ბალბაო ის არის. ბალბის ჩაითქო და ეგ ამოაგდო. აა. ხო არ იყიდება ნეტა? აფთიაქებშია, მე მგონი. აფთიაქში? აფთიაქებში იქნება, აბა სად იქნება? სამკურნალო თუ არის, აბა სად იქნება? ხო, როგორც გვირილა და ესე რო იყიდება, ისე იყიდება ეტყობა ეგ. გვირილი ჩაიდა ისინი რო. ხო. ევკალიპტისიც კარგია ზოგადად. ყელზე? ევკალიპტი რა? ევკალიპტის ისა? ფოთოლია და მე მგონი ეგეც ჩაი კეთდება. მომწერეს რომ ცხელი არის კარგიო ხმაზეო, მაგრამ ცხელი აკრძალული მაქვს ხალხო. ცხელი პირიქით. უარესია. ცხელი წყალი? ხო, ცხელი წყალიო, ჩაიც მაგალითად, მაგრამ უარესია ცხელი. ცხელი საერთოდ აკრძალული მაქვს. ახლა გლანდები რო ქონდეს, რაღაცა იქნებოდა, რაღაცას ვიტყოდი, მაგრამ რა არის ეს რა დაუზიანა ამნაირი ხმა უვარდება. მე არ ვიცი რა გადავიდი. ერთი ცოტა ხანი ლუკი წავიყო ექით. გრახად არის საქმე რა. ჩაუვარდება ხმა. ნუ იღები. არ გახველებდა და რანაირად ჩაგივარდა ხმა. მაშინ ხველებაზე ჩაგივარდა. ხა მარტო ხელით ტკიოდა და იმის გამო. ჩვეულებრივად ხმა მქონდა. მეორე დღეს ავტექი და ხმა არ მქონდა ხო ხედავ. ხელით ტკიოდა ხო? მეორე დღეს. ხო. უცბად დამემართა ხალხო. წინა დღეს ეს რო დამემართა, წინა დღეს ჩვეულებრივი ხმა მქონდა. ხმას ჩვეულებრივად ვსაუბრობდი. მგონი ვიდეოც ჩავწერე. მეორე დღეს სამსახურში უნდა წავსულიყავით. ავტექი და ის არის რა ქვია, დავილაპარაკე და ხმა არ მქონდა. ხმა ძლივს ამოვიღე. და იმის მერე ესე ვარ. არ ვიცი, რაღაცა საშინელი ვირუსები დადის ხალხო. ხო რა მართლა რა. ისე ორგანიზმში გრძნობ რომ ვირუსი მაქვს. სისუსტე გაქვს გიორგი, ხო? ვირუსი გაქვს, ვირუსი და მაგ ვირუსმა ეგრე იცის. 5-6 დღე ვირუსი და ჭირუსი ამ ვირუსს მართლა. აბა სიცხე გქონდა იმ დღეს და რა ვარ, საიდან გქონდა სიცხე, ტყუილა რატო გიკერებოდა? ტყუილა ხელიც არ ხმაც არ ჩამივარდებოდა. ყელი გტკიოდა გიორგი, ისე ქონა ჩაცთლებული ყელი რომ რა ვიცი. საჭმლის ჭამაც არ მინდება საერთოდ. ხო. არ უნდა, არც საჭმელი უნდა, არც არაფერი. ესე იგი ვირუსი. მაგრამ ტკბილის მთხოვს ორგანიზმი. სულ მინდა რომ რაღაცა ვჭამ. ტკბილი. ხო. ხო, რავი, არის რა. ეს რა უბედურება არის რა არის? ხალხო, იმდენი რაღაცა გავაკეთეთ, ხო? იმას გათავება არ უნდა. ვინ შეჭამს? აი მე გამომწერა მომწერა. ისაო რა ქვია? ჩემი ის გავაგზავნე, შვილი გავაგზავნე ტორტზეო, ტორტების მაღაზიაო ჩვენთანო, გახსნილიო. ხო და ტორტზე გავაგზავნეო. მოდიოდა, გადმოდიოდა ზებრაზეო, წამოკრა ფეხიო. ეს ტორტი ხო და იმას აქნაო რო ქვია. ჩაუვართაო ვაიმე დედა. სულ ტორტში აზელილი მოვიდაო, ტირილით მოვიდაო. პატარა. არა, პატარა არა. აბა. ჩემზე რამდენიმე წლით პატარა იქნება. მეტით არა. ტირილით მოვიდაო. ვაიმე ხალხო რო დავინახეო ეს, რო დავინახეო ეს, ჩემი შვილი კარებთანო ზარი დარეკაო და რა უყავი გოგო ტორტიო. გოგო ტორტი რა. რა უყავიო და თან მეცინებაო. გოგო რა უყავი ტორტიო. და ძლივს მითხრაო რომ და ძლივს მითხრაო რომ წავიქეციო და ტორტი იმას ავქენიო რა. თან 35 ლარიანი ტორტი იყო. რაღაც ვისავდიო ეხლა რას ვიტყოდი, იმ ტორტს ვეღარ გავამთელებდიო და წავე, კიდე მოატანა. ხო, კიდე წავედი და მე მოვიტანე მერეო კიდე ერთ წაიქცეს და არ დაამტვრიოს. გააფუჭოს ის ტორტიცო. და მე წავედიო და იმას ავქენიო. რო ჩავიარეთო ის ტორტი ხო დავარდებოდა. რო ჩავიარეთო ძაღლები ჭამდნენ ის ტორტსო. ზებრაზე წამოუკრა. ხო, წამოკრა ფეხის გადმოდიოდა ზებრაზე და ფეხი წამოკრა, მე რა ვიცი. ხო და ის არის რა ქვია ეს ტორტი, ტორტში აზელილი მივიდა სახლში. გუშინ კიდე გიორგი ტრუმბოჩკები იღლიაში ამოჩინილი მოიტანა. ტრუმბოჩკები მოვიტანე გუშინ, ხალხო. მეც კი ნაღა მეკრებო მივიდა. ბუგაროქზე წამოვკარე ხალხო ფეხი. ძაღლი მოდიოდა ჩემს უკან, ძაღლს გავხედე უკან და ბუგაროკი ვერ დავინახე და წამოვკარე ფეხი აქ იქამდე კი გადავა. გავაფუჭებდი ამ იმას რა ქვია. ტრუმბოჩკებს. რა მაგარი ფასები აქვს ხალხო. აუ რა ძვირია ხალხო ტორტები. ამ ტორტში რა მიეცით პატარაში? 25 მივეცით ამ პატარაში. კაი გემრიელი ტორტი კი არის, მაგრამ მაინც ძვირია. ესე რა მეტი რა თქინო, მშვენიერი ნაჭრები გამოვიდა. ერთი 10 კაცი, ხუთი კაცი შეჭამს, მეტი. თუ პატარა თხელებს მოჭრი. თხლად თუ მოჭრი და თუ სქლად მოჭერი, ვერ შეჭამს ხუთი კაცი. არა, ნოყიერიც არის სხვათა შორის. ნოყიერიც არის კი. არა, იმ ტირამისუს ტორტს დავადგი თვალი, ის უნდა ვიყიდო და გავსიჯო. რა ღირს? 45. 48, უფრო სწორად. 48 ლარი რა. კი, დიდი ტორტია თან 48, თან ყუთში რო ჩადო ეს ტორტი. ყუთიც კი ფასიანია, იმაშიც კი ფასი ხდი. სხვათა შორის გიორგი შენ სიმწარეებიც გიშვება. ხახვი და ისინი ყელს. სუდიან წყალს გამოივლებ? ჰა? ნელთბილი. ჰა გიო. ქნამა გამოივლიდე. ეს ჩემო ძვირფასებო და ტკბილებო. მე რამდენი ვიცი წეღან რომ მომწერა. წეღან მოგწერა? ინსტაგრამზე, ტიკტოკზე მომწერა და. ვაიმე დედა, რას ზუგი რა სად გაიგე? და რა ზელელი მოვიდა ტორტშიო? თავი ჩაყო ეტყო. და მე ეს ვარ კრემები მქონდა წასულიო. რას იცავთ ახლა იმ ტორტს ხო არ კრეფავ და. იმაზე გამეცინაო ლაზერი რომ მოვიდა და ტირილი რო დაიწყო, რას ეტიროდა რა უნდა არაფერს არ ვეტყოდიო, რას ეტიროდა ვეჭყავ იქიო. ინერვიულა რამხელა ტორტი რო და რამხელა პასია რო ჩაგივარდებო ხო უნდა გაყვე თან. 35 ლარიანი. ხო. ვაიმე დედა მეთო ჩემო. აა გუშინ რო ისინი ფეხი რო წამოგკარდა მე რო დამეფრია ფულები ვეც იმხელა 20 ცალი მაშინ რა ქვია. ტრუბოჩკები მოვიტანე 20 ცალი ტრუბოჩკებიო თუ რა ქვია რა ვიცი. ხო და 20 ცალია ის რო დამეფრია მერე რაღაცა მომეღო. ეგ ძაღლის ბრალი იყო სულ. ხუთში ჩამილაგა ესე წამოვიღე. ისე ნელ თბილი აი ისა თბილი უნდა იმას ვქნო და გაგიცხენო და აი აქანა დაგადო. ამ ბრონხების ბრალი ხო არ არის ამ ბრონხები, ამ ბრონხები. იმის ზეთიც კარგია სემიჩკის, რომ აი მებში დაიდებ ასე. მე თავი მდგება ხალხო, თავი მაქვს გახეთქვაზე. აი ესენი მდგება, აი ეს ადგილები. შენ ნაყინმა ჩაგიდე. აი ეს ადგილები მდგივა აი. ხო, გიო, რო თან რო ლაპარაკო გიორგი, იმიტომ. ცხვირი. ყურები მაქვს დაქვაბული კიდე. ყელი მაშინ პირველი მათ უფრო მაგრად ტკიოდა თუ ეხლა უფრო მაგრად ტკივა დე? ისევ ისე მტკივა როგორც თავიდან. რატომ წამალმაც ხო უნდა გიშვებო? არ ვიცი მე რა ვიცი. წამალს რო ჩავწუწნი ხო იმასა შვება რა ქვია. შედეგს მაძლევს. აღარა მაქვს ესე ჩახლეჩილი ხმა. მერე დრო რო გავა, ისე მეშვება. ალბათ სუფლიში უნდა მქონდეს ეს წამალი. არა და როგორც იცი ეს კაი წამალიაო. არა ეს კაი წამალია ხო. მე რა ვიცი რა ვეღარ გავიგე უკვე რაღა დავლიო და რაღა ვქნა. აი. იცი რა არის? შეიძლება ტკივილით იმდენად აღარ აგტკიოდეს გიორგი, მაგრამ გეძაბება და შენ მგონი აქ ტკივა, რო ლაპარაკობ. ტკივა როგორ არ მტკივა, ვერ ვლაპა ვერც წყალს და ვერც იმას რა ქვია საჭმელს ნორმალურად და როგორ არ მტკივა. აი ესენი მტკივა აი მაშინ. გვერდები. აი ეს საყლაპავია ისა. ადგომა მეზარება ხოლმე ხალხო სულ მინდა რომ ვიწვე. ცუდათა ხარ და იმიტომ დე. საჭმელსაც ვერ ვჭამ. არ მინდება საერთოდ. ჭამის მადა არა მაქვს. მაგრამ ძალით იმას არ ვშვები რაღაცას ვჭამ მაინც. ხორცის ღვეზელი გავაკეთე გუშინ ხალხო და აღარ გადაგვიღია ეგ ღვეზელი. ხო? იმასაც არ აჭამ. ისიც ძლივ შევჭამე ცოდნა რამოდენიმე ცალი. სპეციალურად გავიკეთეო და მაგას ვიცახოდი გამიკეთე ეგ გათქო. აღდგომა სანამ მოვიდოდა მანამდე. ეგ გავაკეთოთ თქო და მაგასაც ვერ ავჭამ. წუხელი რომელსაც დავწექი პირველის ნახევარი იყო. მე ხალხო ამ დროს, აი ამ დროს აღდგომის პერიოდში, აღდგომების პერიოდში არასოდეს ვირუსი არ მქონია. შენ იმანაც ახალი წელი მოდის ვირუსი მაქვს. აღდგომა მოდის ვირუსი მაქვს, გაზაფხულია ვირუსი მაქვს, შემოდგომა ვირუსი მაქვს, ზამთარია ვირუსი მაქვს, რა ჯანდაბა არის. მთლად დამიგდო ამ უხელმა კორონამ ეს ისა რა ქვია იმუნიტეტი.. რა ჩანდა ბაჯი დაუფეთურება, ისე არაფერი წავა რომ მე არაფერი შემხვდეს. დაფრინოს ეს ხერი ჰაერში თუ რა ჩანდაბა? ბაქტერია არის აი ის ანთებითი პროცესი მიდის ყელში და იმიტომ დრო უნდა გიორგი და გამოყვა. და ვირუსიც მაქვს დართული, ვირუსი დამემართა. ეს ისა ხელის ანთებაო თუ რაღაცა ჩანდაბა. მე იმ დღეს გავცივდი, რა ქვია, მძიმაში. 1 საათი უნდებიან ხოლმე რა არის, ნუ თუ გამაგებინა, არავინ არ აყავთ, რო ახალგაზრდა ვიღაცა რო წამოვიდეს და აუხოც პენსია მოხოცებს, რო და იმას აშვებიან, დაატარებენ. ზოგმა არც იცის როგორ უნდა შედოს ისა რა ქვია. ბარათი. 1 საათი უნდებიან. ატრიალებს 1 საათი როგორ შედოს 905 ჯერ. ხან ასე, ხან ასე, ხან ასე. ხან უკუღა. ხან უკუღმა. ხან ასე ატრიალებს, მე რა ვიცი, 1 საათი აბრუნებენ იმას. მერე იმას ხომ შედებენ. მერე ახლა იმას რა ქვია. ხო უნდა დაელოდო რომ იმას ქნას ამოგიყაროს ისინი რაღაცეები. ვაიმე, ეხლა იმას სად უნდა დააწვეს, 1 საათი ფიქრობს. რა ქნას არ იციან გიო ყველამ ხო არ იცის ე? რო არ იცის ვიღაცა არ აყავს სახლში რომ წამოვიდეს. გავიგე რო არ იცის, მაგრამ ვიღაცა ხო უნდა ყავდეს რომ ან გამოყვეს ან რაღაცა გააკეთოს. სულ მე ხო არა ვარ იქ. და წყვეტავს ადამიანს ნერვებს. კიდე კაი ქალაქში არ მოგვინდა. ხო. სველი თორე მერე ნახე შენ ხმა კი არა საერთოდ ხმა შეიძლება არც მქონოდა. რაღაცა მეც მიშრება ყელი იცი. იმე დედა. დილით ეგრე მიშვებოდა ადრე. როგორ დილით? აი ყოველ დილით მტკივა ყელი. რატო? დილით ისე მციოდა ადგომა მეზარებოდა. აი მე წუხელ მე კიდე ამაგანგალა. მერე სიცხე ამაგანგალა სიცხე მქონდა ეთქო. აფთიაქი ღია იყო? არ ვიცი. არ იყვნენ შიგნი არავინ. არა, რა ვიცი მე შიგნით არავინ შედიოდა, იყო შესული და. რო დაწვევენ ის დალიან ნუროფენი და ხალხო ამაგანგალა გუშინ სამი ცალი ღამე ვქიგეც. იყიდით მაგას ოღონდ ყელმა გაგიაროს და მაგას ვიყიდ. დავიღალე ხალხო ამდენი წამლის დალევით. სტრეპტოციტიც კარგია იყო და სტრეპტოციტი იყიდე რა. არ იხა სტრეპტოციტი ასე მგონია. საერთოდ არსებობს კიდე. იმ ანთებას მოაშუშებს სტრეპტოციტი. მაგრამ მწარე რო არის ვერ ჩაღიჭავს. ზოგადად წამლების დალევაში ძალიან ისა რა ქვია. ძალიან პატარა ბავშვი. აი პატარა ბავშვს რო არ უყვარს ხოლმე წამლების დალევა, ისე ვარ მე. ხალხო გაუფრთხილდით თავებს, ისეთი სასისხარი ვირუსები დადის. თან ეს ამინდებიც ხომ ატყუარა? ერთი დღე არის ზამთარი, ერთი დღე არის ზაფხული. ვერ გაიგებ რა ჩაიცვა. შენ აი იქიდან წვიმიდან რო წამოვედი. წვიმიდან კი არა, წინა დღესაც ერთი დღე ხო კაი ამინდი იყო. გავიხადე და აჰა. ეს დამემართა. არა, მარტო გახდაზე კი არა. იქიდან რო წამოვედი ნაყინი ხო იყიდე და გზაში შეჭამო. აი ის რო ავიღეთ. რო შეჭამე და ვაი ვაი გამაციაო. აი იმან და ქარიც ხო ამოვარდა. სველები სანამ გადმოვიდოდით აქამდე. ხო, აუ კანკალა. ვთქვი კიდეც. აქედან რო წავედით, მე ვთქვი ვირუსს ავიკიდებ. აჰა. აი ხალხო. ჭამის მადა რო არა გაქვს ვირუსია. დამემართა მე ვირუსია გიორგი, ვირუსი მოგივა დედი ხმა. ვირუსია რაღაცა ჯანდაბა ხალხო და ესე დამემართა. ეხლა ხალხს სადმე რომ მიდიხარ მაღაზიაში არ რაღაცა ხრინწიანი ხმით, ეხლა უხსენი ხალხს რა ჭირს. რას გეუნებიან დი? გეუნებიან აქ ჭისვაო. რა მოგივიდა რა თუ გაქვს ისაო ეგეთი ხმაო და ვირუსი მაქვს თქო. ვიღაცა შენ გვხვდა ლიბრიში, ვიღაცა ქალი ის არის რა ქვია. ხმაზე რა გჭირს რა მოგივიდაო და ალბათ ნაცნობია, მე ვერ ვიცანი რა ვიცი მე. რა მოგივიდა ხმაზე რა გჭირსო და ვირუსი მაქვს თქო. ჩემი შვილიც ეგრე არისო. ვირუსია რაღაცა უაზრო, რა ვიცი ხო, მე მამიდამ რო დაგირეკა, მამიდა შენმაც ეგრე. მამიდა ჩემსაც ვერ ველაპარაკე ხალხო. ვერ ველაპარაკე ხმას, ვერ ვლაპარაკობ. ტელეფონზეც კი ვერ ვლაპარაკობ. ძლივს მესმის ტელეფონზე. მერე რო ეძაბება, ესენი ტკივდება, აი ესენი. ტკივდება ესენი, აი ეს ადგილები. აი რო ლაპარაკობ მერე ესენი ტკივა. ჯანდაბა. მე რა ვიცი, რა ვიცი მე რა. დედაჩემსაც მიდიოდა ხმა. მოჩვენი შენი ხელი მე. ახლა კი არა ხარ ცხელი, მაგრამ საღამოზე შეგცივდება. ეს უნდა დავიხურო. შემცირე ყურებზე. რამდენზე ვართ დე? 31-ზე ვარ, ჯერ ადრეა. ხო და ძალიან ცუდი ვირუსებია ხალხო და უნდა გავფრთხილდეთ რა. გავფრთხილდი იმასაკენ ვფრთხილდებით, მაგრამ ჰა, მაინც გვხვდება და რა აზრი აქვს? მაშ გარე სახლიდან გარეთ არ უნდა გახვიდე. და სულ სახლში ხო არ იქნები? აუ ეს ამინდი როდემდე უნდა იყოს? ახლა შემიძლია უკვე ნერვები აღარა მაქვს. წამალს იცხავ ცხვირში? ის წამალმა ხო არ მოგვცა ალერგია ყელში რო ჩადის. მაგრამ მანამდეც გეისხამდით. მაგრამ წამალზე არა აქვს ამას არანაირ წამალზე ალერგია. იმის მერე დამემართა წვიმაში რო წავედით იქით. იმის მერე დამემართა. მეორე დღე იყო მგონი, თუ მესამე. მეორე. მეორე ხო, მეორე დღე იყო. ხო, მეორე დღე იყო. არა, მესამე. არა, მეორე. მეორე დღე იყო. მეორე დღე რანაირად ჩვენები მეორე დღეს წავიდნენ. იმ დღეს წავიდნენ ჩვენ რომ მოვედით. აა, იმ დღეს წავიდნენ? ხო, ხო, ხო. იმ დღეს წავიდნენ. ჩვენ რო იქით გადავედით, იმ დღეს წავიდნენ. ოთხში. ხო. იმ დღეს წაგვივიდნენ სტუმრები და აა ესე დამემართა მეორე დღეს. მეორე დღეს ავდექი დავილაპარაკე და ხმა არ კინა რომ გადავიდი ელოგიში რომ ხმა რო გავიგო. წინა დღეს ხო ოთხში რო წავიდნენ, ვიდეოც ჩავწერეთ. ვიდეოც გვაქვს ჩაწერილი. ხო, ალბათ რა ვიცი, აღარ მახსოვს. აგვინთუბებიან ფუთი ეტო. ეტობა. რა ანათებს? შუქია? მეთქი რა ანათებს? სად ანათებს? აი პიანინოში ჩანს რაღაც ის ანარეკლი შუქის და მე მეგონა ვინმე დგას აქ ფანრით. გარეთ აქაც ხო გავშვით. ხო. ზაფხულში იქნება აქ კაი, რო კაი ხო, კაშკაშა. ხო. ზაფხული თუ მოვიდა ოდესმე. მე მე კარგა იყო დედი და სულ იწვიმას. მან ყელი მოგირჩებოდეს. ხა ერთ დღეს აი მეც მიშრება ხალხო. ამ ბოლო დროს რაღაცა მე ჩიყვი ხო არა მაქვს, აი ყელი იმაშვება რა ქვია. რაღაცა მიშრება აი აქანა, აი რაღაცნაირად. ხანდახან უაზროდ სულ არაფერს არ ვაკეთებ და გადამიცდება უცბად. რაღაცა ნერწყვი და არც ვჭამი, არც არაფერი, ნერწყვი უცბად შეიძლება დავიხრჩო. ამ კიდე ამ თმებმა კარგად დაინახე.. რა ვიცი. სულ პირველად რო ჩაეხრიწა ხმა, მაშინ ვაფშე სერთუთი აი მე მაშინ მქონდა თუ მქონდა. ეხლა მაინც ცოტა რაღაცას გაგებინებს. გაგებინებს კი არა, ლაპარაკობს და მაშინ სერთოდ ვერ ლაპარაკობდა. 6 თვეზე მეტი ეგრე იყო. დიდი ხანი მქონდა მაშინ. მერე ნელ-ნელა და ნელ-ნელა მოუვიდა. ვიდეოებიც მაქვს ჩაწერილი ჩახრეჭილი ხმით მაშინ. კორონა კი არა, ომიკრონი იყო რაც იყო. ომიკრონმა მიტინა ყოფა. ომიკრონის წყალობით ავარ ახლაც ესე. ომიკრონმა დამიტოვა ეს ის რა ქვია, დამიზიანა ხმის იოგები. გავცივდები ოდნავაც რო ჩემცივდეს, ზაფხულშიც ოდნავ რო ნიავმა დამარტყას და ხელი ამტკივდეს, ხმა ჩამივართება. აი ნაყინიც რო შევჯამო და ხო იცის ხოლმე რაღაცნაირად ხელში. ხმა მივართება ხალხო. რო გაგიცივდება ეს ხელი, ხო იცის ხოლმე რო ჩახლაბა, ხმა მივართება მაშინაც. შეიძლება არ ჩამივართეს, მაგრამ შემეცვლება ხოლმე. ახლა წეღან იმ პირველად რო ნახე ხო, სასიდან აქონდა სიწითლე, ისე ქონდა გაწითლებული. ახლა ისე აღარა აქვს. კი აქ გაწითლებული, მაგრამ ისე აღარა აქვს. წეღან მამიდაშენს რო დაველაპარაკე, იმასაც რაღაცნაირი ხმა ქონდა. ახლა მომივიდაო ამ ბოლოსო ხმა. რა ვიცი, ყოველ მეორეს ვირუსი აქვს და არც მეკვირს. ყოველ წელს რაღაცა ახალი ვირუსები შემოდის. და მე ხო ყველაფერი უნდა გამოვცადო ხალხო. მე ისა ვარ, რა ქვია, ვირუსების მაგნიტი. ისე ვირუსმა არ ჩაიარო, მე არ შემხვდეს რაღაცა. მე კაი გარეთ გასვლა აღარ მინდა ისეთი გლახანით. აი მე ხალხო წვიმს, ნერვები აღარ მაქვს. საშენი წვავებოდა ამ დროს ყველაფერი აღდგომას. ცოტა იყო წვიმა და მერე გამოვიდა ამინდი. კვირას იყო. ხო, კვირას იყო წვიმა. მერე ამინდი გამოვიდა. ორშაბათსაც გადავედით მერე სასაფლაოზე, ორშაბათს კაი ამინდი იყო, შარშან. გადავედით საფლავზე და ის იყო რა ქვია, წვავება. შარშან ცებინებით მოვდიოდი მე. ყვავილები გაყვავებული რო იყო. ხო. მთელი გზა მაცებინებდა. შეიძლება ალერგიული ის ხო არ არის გიორგი? არა მგონია. ალერგიული რანაირად არის დედა ისა მაქვს რა ქვია. სისუსტე ვირუსი მაქვს და ალერგია არა შუაშია იმასთან. ცოტა ხანი და წავიდეთ. რა ვიცი, შვილო, რა ვიცი. დე ჩემთც კი არა ჭამს საჭმელს. არ მინდა არაფერი და შენ რაც გინდა გამოიღე ჭამ თქვა და არ აჭამს არც ის. რას იმიტომ? მე რა ვიცი. არ მინდა იგი არაფერი რა. საერთოდ ესე ვარ. როცა მზადდება არ მინდა ის საჭმელები რატომღაც. მე კიდე მადა არა მაქვს საერთოდ. ოღონდ სულ ტკბილი მინდა რომ ვჭამო. საჭმელიც ხო რაღაცა უნდა ვჭამო, სულ ყოველ წუთას ტკბილს ხო არ შევჭამ. რა ამბავია, მთელი საკონდიტრო მაღაზია უნდა გადავჭამო. ხო მართლა მკითხეს რისი ტორტი იყო, სად რომელ მაღაზიაში იყიდეთო და აუ რა ქვია? დონო? არა. ნუ სახელი დამავიწყდა ხალხო. ხუთი დღო დევს აქ ნამწუნები. ხო. ტორტინი ხალხო. ტორტინი. ტორტინი, ხო? ხო, ტორტინი. ტორტინის მაღაზია გაგვიხსნეს აქა და იქ ვიყიდეთ. დღეს გავჭერით. სტუმრებიც რო ყავდნენ გავჭერით. სხვა ნაცვლები არაფერი არ გამიტანია, მარტო ტორტი გავჭერით. რა ვიცი, ტორტი მომეწონა და. მარწყვი ქონდა ფენებში. და კრემი ქონდა, როგორც მე მიყვარს ისე. ბევრი. ბევრი კრემი მიყვარს ტორტში. სხვათა შორის ბისკვიტიც გაიგო. კი. მაგრამ სუღე საჭმელი კი იყო. ესე რა უმი ხალხო, არ წავიდეთ. წავიდეთ და კი ცედვეოთ კაცს ჩემ. წავედი ხალხო და გემშვიდობებით მომავალ ვიდეომდე. აბა ჰე და აბა ჰო. კიდევ გილოცავთ. შობის ბრწყინვა შობა კი არა რა შობა მოვიყვანე შობა. აღდგომის ბრწყინვალე დღესასწაულს. ჰვარავდეს მისი ძალი და მადლი, უფალი იყოს თქვენი შემწე, ისევე ჩვენი. გაიხარეთ, გამრავლდით და რა ვიცი, ყველაფერი დიდი მადლობა ყურებისათვის, მოსმენისათვის, რჩევებისათვის, რომ პირადში მწერთ, აი ეს წამალი დაალევინეთ, ეს კიდევ კომენტარებშიც გვიწერენ როგორ ხართო, ვირუსს თუ არ ჩავცვლით, თulit სხვა ყველაფერი კარგად არის. ხო და ის არის რა ქვია პირადშიც მწერთ, ისეც მწერთ, ასეც მწერთ და აი დიდი მადლობა ყველას. გაიხარეთ, გამრავლეთ და მწერთ ხოლმე. ხო, ყველანაირად. გაიხარეთ, გამრავლეთ, გაბედნიერდით და უღრმესი მადლობა გიორგის მოკითხვისათვის და გაიხარეთ და რა ვიცი, ყველაფერი კარგი ყოფილიყოს თქვენთვის. აბა ჰე და აბა ჰო, კარგად. აბა ჰე და აბა ჰო, დაგემშვიდობებით. მომავალ ვიდეომდე. კარგი საღამო. აბა ჰე. აბა ჰო. კარგად. ნახვამდულის. კარგი ღამე გქონდეთ..